შენთვის რა გინდა? მე ველოსიპედი და მყავდეს. როგორი ველოსიპედი გინდა? სიცხეიანი. იცი ველოსიპედის ტარება? კი. ვინ გასწავლა? მე თვითონ ვისწავლი. პატარა იაკობი, რომელიც სულ 5 წლისაა, ობოლია. მისი დედა კიბოთი გარდაიცვალა. მამა კი მარტო დარჩა ოთხ შვილთან ერთად, არა მხოლოდ ფულის, არამედ ოჯახის დასაპურებელი ლუკმა პურის გარეშე. აი ასეთი დიდი გასაჭირია. დედა დაჰკვირდა ბავშვს ველოსიპედის ყიდვას, მაგრამ ვერ მოასწრო. იაკობი ისე ოცნებობდა მასზე. მეგობრებო, მოდით გავერთიანდეთ და ვაჩუქოთ იაკობს ის დედობრივი სითბო, რომელიც მას ასე ძალიან აკლია და ავუსრულოთ ოცნება. გარდა ამისა, ბიჭუნას სჭირდება ახალი სათამაშოები და ბაღისთვის ტანსაცმელი. თუ შეძლებთ დაგვეხმაროთ, რომ ავუხდინოთ საბრალო ბავშვს სურვილები, უსაზღვროდ მადლიერი ვიქნებით. ეს პატარა ბიჭუნას გააბედნიერებს და ჩვენ გვჯერა, რომ იაკობის დედაც ზეცაში ძალიან გახარებული იქნება ამის გამო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.